დღეს ჩვენ ვითამაშებთ ცუნამს. ამჯერად ცუნამში უნდა გავაკეთოთ რებირთები და რაღაცები. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ცუნამს და მადლობა 30 გამომწერისთვის. ახლა 40 გამომწერი გვინდა და ამიტომ მალე ავიდეთ 40 გამომწერზე და ახლა უნდა გავთამაშო ბრეინროტები. ამისთვის უნდა გქონდეთ ჩემი არხი გამოწერილი, რომელიმე კარგი ბრეინროტის სახელი დასახელებული აი ამ ვიდეოს ქვემოთ და კიდევ ჩემი TikTok არხი. TikTok-ზე განახებთ რაც მაწერია ეხლა. ახლა განახებთ რაც მაწერია TikTok-ზე. აი შევალ და ეგ მინუტებით. TikTok-ზე ვარ, აი ეს მაწერია გიორგი ბლუაშვილი და აუცილებლად დამაფოლოვეთ ჩემმა ყველა გამომწერმა. აქ მაქვს სამი ნახვა. ახლა ვიატყვევთ რა რებს მანახებენ. მეგობრებო, აბა რეებს გვანახებენ. რა ბრეინროტები ყავთ? Oh my god. სახოლო მაგარი ბრეინროტები. მეგობრებო, აი ეს ადამიანები გამოჩნდებიან ვიდეოში. და აი ესენი არიან, ვისაც ყავთ კაი ბრეინროტები, 4 ლაიკი მაქვს, სამი გამომწერი და აუცილებლად დამფოლოვეთ ეს ვისაც ესმის. ამას თუ გავაკეთებ, ეგრევე. სახელი დაწერილი ყველა სალამი ძმაო. ვახ, რეებს ყველამ ყველამ იმას ინთ. დამიიგულეთ ეს ვიდეო და ყველამ დამილაიქეთ. ეს მაგარი ტიპია. რა მაგარი ბრეინროტები ყავს და ანდრია ვიდეოში ჩანხარ. მოკლედ და ეს ვიღაცებიც ვიდეოში ჩანან. მოკლედ ეხლა შევალ ისევ ცუნამში და დაგიბრუნდებით ცუნამიდან. დავბრუნდი მეგობრებო, თუ გინდათ ფლაპ თაუერები გადავიღოთ დაწერეთ კომენტარებში, ცუნამები ძალიან მოგწონთ და ეს მაძლევს მოტივაციას, რომ უფრო და უფრო ბევრი ვიდეო გადავიღო. ადრე მაგრა აღარ ვიღებდი, იმიტომ რომ მოტივაცია არ მქონდა და ახლა მაგარი მოტივაცია მომეცა. და დავიწყე ისევ, ალბათ, რავი, დღეში ბევრ ვიდეოს შემოგთავაზებთ. ალბათ ორ დღეში მაგალითად ორ ვიდეოს. ეხლა ეს არის პირველი ვიდეო ჩემი ეხლა დღევანდელი და დღეს რავი თუ კიდე მოახერხე უეჭველი დავდებ, თორემ აი არ გამომდის რა ეხლა სკოლა რაღაცები და ანუ არ გამოგვიდის და თუ გინდათ ბევრი ვიდეო, აუცილებლად დამილაიქეთ ვიდეოები და გამიმწერეთ არხი. ოპა, აქ ესენი ცუდები, აი ეს ბაგი აღარ მუშაობს? ოპა! აი ასე იყო ბაგი რა. უკვე გადაიმატე, ოპა, დაინახეთ. აი აქ გავლა შემიძლია ადრე. ასე აი ასე, თუ ერთ ადგილზე უნდა გაჩერდე, აღარ მახსოვს ეგ ბაგი. მე წავიდეთ წინ. არა და ჩავხტი. შაბათს, ანუ ხვალ, ვისაც გინდათ რომ ვიდეო დაიდოს, თან ძალიან მაგარი ივენთის, ვისაც გინდათ დამიკომენტარეთ. ოპ, ეს ვიდეო. და დღეს გამოვყვან ბრეინროტებს, რომლებსაც გავათამაშებ თუ კაები გამოვიდა. წავიღეთ. აა, ვერ დავიდე. ვერ ავიყვანე, ანუ ცუნამის კეიფში, აი, რა ზოგ ლაკი ბლოკს ვერ ვიყვანთ. ძალიან ცუდია. რაღაც აი პირველ ლაკი ბლოკს ახლა იმას ვერ ვიყვან. თორემ მე ისე იქ არ გაჩერდებოდა. დღეს ლაკი ბლოკებისთვის შემოვედი, თუ ჩემი აკაუნტის დანახავად არ მithქვია. მოკლედ მეგობრებო, დღეს მოდი იმათ გავუმაქს რამდენსაც ავიყვან ან დავაფიუზებ, დღეს ფიუზს გავაკეთებ. ერთ ფიუზს და მერე გაჩვენებთ ჩემ. სკინს ბროკში. კაი, ჯერ ფულები გავზარდოთ, რომ ფულებით უფრო მეტი შანსია, რომ უფრო კაი ბრეინროტები გავარდიდეს. ამიტომ ეს ბრეინროტი ავიყვანოთ. ქიდი და წავიყვანოთ. ახლა სამი ბრეინროტი უნდა დავაფიქსროთ. ერთ სამას. ეხლა ერთ ფიგურს გავაკეთებ, მერე ჩემს სკინს განახებ, რითიც უნდა დავიწყოთ ეგ სერიალი და მერე სქულბოისთვის ის სქულბოიში რანაირად გვჭირდება ხალხი გეტყვით. სქულბოიში ოღონდ აუცილებლად უნდა გქონდეთ, ანუ აი ეს გახსნილი რა. და მიიღებთ ჩემს სქულბოიში მონაწილეობას. ვიცი რომ ბლოგში ეს არავის არ გაუკეთებია ეს სიგიჟე სქულბოი და რაღაცები და მე პირველი იუთუბერი ვარ, ვინც ამას გააკეთებს. აი უკვე ქან უნდა. დავაი, დავაი, დავაი. ეხლა კარგი რაღაცა მოვა. ხო ვთქვი, ქნიანი, ხო ვთქვი, ხო ვთქვი. 13 ქნიანი სიკრეტი 125 ლეველიანი. ძალიან მაგარი ბრეინროტი ეს. ძალიან მაგარი ბრეინროტები. ამიტომ უნდა მოუმატოთ ყველა ბრეინროტს, რა ბრეინროტიც გყავთ და თან ფასიანი ბრეინროტებიც უნდა იყოს. ეს ქნიანი ქდიანი ქნიანი შეუნაცვლებს ქდიანს ადგილს. ეს შეუნაცვლებს ამას, ეს შეუნაცვლებს ამას. ჩემთან სულ სხვა რაღაცები ხდება, ეს შეუნაცვლებს ამას, ეს შეუნაცვლებს ამას. მატეო დადგება აქ და ეს დადგება აქ. უკვე კარგი ვალუტა გვაქვს და ამიტომ ახლა ცოტა ფული მოვიმარაგოთ ამ კარგი ვალუტით. ქნოებს ვიღებთ, უკვე X-ზე გადავედით, ანუ ძალიან ბევრი ფული გვაქვს უკვე. მივიდეთ მაღაზიაში, ასე უცებ shop. Shop, ანუ speed shop. და გავაძლიეროთ მთელი სიჩქარე. ხოლო ესეც გავაძლიეროთ. და წავედით, ანუ ძალიან ძლივად ვარ, მაგრამ 300-მდე, მაგრამ 300-მდე რო ავიდე უფრო კარგია. იცი ახლა აქ ჩემი ძმაკაცი თამაშობს. არა, ბრატ, ჩემი ძმაკაციც იყო თამაში, მაგრამ ახლა გავიდა. აი ამიტომ არ უნდა იყოთ ძალიან სწრაფი. მე ახლა ნუ მიყვარს სწრაფობა, მაგრამ კიბეებზე არ მიყვარს. კიბეებზე სუნელობ. მაგრამ აი აქ გავიქცევი ხოლმე რაკეტას. უკვე მგონი რაღაცა მოიმატება. ხო აი უკვე ბევრი გვაქვს. მაშინ გავქრით. ფუ-ტუ-ტუ-ტუ, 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 ფუ-ტუ-ტუ-ტუ. ფუ-ტუ-ტუ-ტუ, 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 ეგ ხუთი იყო. ძალიან რო აღარ გავწელო ახლა ვიდეო. ჯობია რომ ჩემი სკინი განახოს შეშინოებას. ჯერ სქულბოისი არ ამიწყია. მაგრამ ალბათ რა სკინიც მაქვს გაწყობილი სქულბოიშიც იმით გიქნები. აი გეხსნით ვინები გვინდა სქულბოიში თუ ნუ გამოგვივიდა. დედა, მამა და ბაბუა. და კიდე რამოდენიმე კაცი, მაგრამ ერთი ჩემი და იქნება რომელიმე და ნუ ცოტა ხალხი გვყავს უკვე. და ვისაც გინდათ დამიკომენტარეთ ტრაქტორი დამიცა. ოუ, წავალ ამათ დავაფიუზებ. ნუ ეხლა ამათგან კაი ბრეინროტი არ მგონია რომ მოვიდეს. წავალ ერთ კიდე რამეს მოვიყვან, ნუბი მისანდა მემდგავი. ერთხელ არ გამიკეთებია ნუბი ბრეინროტების ფიუზი, ამიტომ ფიუზი, ამიტომ ეხლა რილასაც ჩავუშვებ ფიუზში, არა მგონია მე კაი გამოიწვევს ამ რილამ. ოუ, სიკრეტი მაინცა. ნუ ეხლა ეს სიკრეტი მე არაფერ არ ჭირდება, ერთი ბილიონიანი მაინც იყოს. სიკრეტს შევფერთ. კარგით, ახლა წავალ, განახებთ თან სკინი მაქვს. შევალ და დაგიბრუნდებით. სანამ გასულიყავი, ეგრევე ივენთი მოვარდა და ანუ და აღარ გავედი. რაც შემოგაფარგლებით ივენთზე დავრჩები. წავიყვან ამ სიკრეტს, მოვიყვან, დავაგდებ და ხა ნუ კაი. 6 7 7 რა. 6 7 არ მინდა. არ მიყვარს 6 7 ბრეინროტი. რაღაცა 6 7 მოიყვანა პირდაპირ. მე არ მომწონს ბრეინროტი. იმედი წავიდეთ აბა წყალში შიგნით იქნებ რამე ყუთი იგოს აქვე. ეგდოს. ეგდო. ეგდია რაღაც ყუთი. ეგდო არა. ეგდო და ვინმე არა. აი აი ეს ყუთი მინდა კიდე. აი ეს წავიყვანოთ კიდე. კიდე იქით სიკრეტები ეყრება, ეგენც წავიყვანოთ. აქ მოტოსპოტი გარამამა. აქ ხო ვთქვი, ეყრება მეთქი და ზუსტადაც რომ ყრია. ზად დავყარე შემთხვევით. დავყარე. ვახ, ჯობ ჯობი. კაი, ჯობ ჯობი რაც გვინდოდა. ნუ ეხლა გაზა, ეხლა ტყუილა რა. ეს არ მოგვყავთ. ეტყვილა და მაგან ეს იქ ყუთები. კაი, ამათ ნუ ჰოტსპოტი. მოკლედ მეგობრებო, აქ რა ხდება არ ვიცი ამ ივენთს, ანუ ძალიან გაუგებარი ივენთია. ვერ გავიგე აქ რა ხდება. რა ბრეინროტები გამოდის. ნუ ეხლა ბრეინროტები კი გამოდის. მაგრები, მაგრამ ანუ რა აქ გაჭრილი. და სპავნდა მაგარი ბრეინროტი. სპავნდა წინ მაგარი ბრეინროტები. ები თუ ა. ა ბ ე და იქნება ეხლა პლუსი მომცა. ოპ, ოპ, ავირიდე ყველაფერი. ოპა, იქ მაგარი ყუთი აქ დიდი. ივენთზე გავიტანა მან, ივენთის გარეთ. ნუ ივენთის გარეთ კი არა და ვიდეოს გარეთ კი არა და ყველაფრის გარეთაც კი არა და სპოტი, მოტო, სპოტი, მოტო, სპოტი, ბოტო-ბოტი, ბოტორბოტი, ბოტორბოტი. კაი, მოდი ესენი გავზიდოთ. კაი. ჰოპ! ო, შენ უბობო. კაი, მოდი აქ ვაკრიფოთ ლაქები. ბლოკები. ლაქი, ბლოკები. სულ დამავიწყდა რომ ვიდეოს ვიღებ. არ და გავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არ გამოწერა. და ჰოპ, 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 ჰოპ. ვერაფერს ვერ ვაკეთებ, მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი ვიდეო. ერთი ფიუზი მოხვდა. ახლა რაღაცებს გამოვიყვან. შორტის რაღაცებს მოვამზადებ, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი TikTok არხი. და წავედი ახლა ალბათ ვიდეოს გარეთ ბრეინროტს მოვგროვებ და ბრეინროტს ყუთებს და დავთებ. აბა ჰე და აბა ჰო, კარგად.